ბათუმის სპორტში ერთდროულად ორი საკრუიზო ხომალდი შემოვიდა მსხვილმა. საკრუიზო ხომალდა აზამარა ქვესტმა 1000-მდე, ხოლო საკრუიზო გემმა ოდისეი 550-მდე მგზავრი შემოიყვანა. საკრუიზო ხომალდებს დღის მანძილზე ექსკურსიებს ადგილობრივი ტურისტული კომპანიები მოუწყობენ. ტურისტები ქალაქის ღირსშესანიშნაობებს, ბოტანიკურ ბაღს და ქალაქის ტურისტულ პოტენციალს გაეცნობიან. ლაინერი აზამარა ქვესტის მგზავრებისთვის კი საღამოს ხელოვნების ცენტრში აჭარის ქართული ნაციონალური ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი ხორუმი კონცერტს გამართავს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მონაცემებით ბათუმის სპორტში ეს წელს რიგით მე-18 საკრუიზო გემია და წლის ბოლომდე რეგიონში კიდევ 8 ხომალდი შემოვა. მათივე მონაცემებით საკრუიზო მიმოსვლით შემოსული უცხოელი ტურისტების რაოდენობა გასულ წელთან შედარებით 3.5%-ით გაიზარდა. საკრუიზო ლაინერი აზამარა ქვესტი მეორეჯერ შემოდის ამ ერთი თვის განმავლობაში. ლაინერზე იმყოფება 550 მგზავრი, ისინი მოინახულებენ სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებს ჩვენს ქალაქში, ეწევიან ბოტანიკურ ბაღს, გონიოს ციხესიმაგრეს, პეტრას ციხეს. მათ ექნებათ ერთი ესეთ საინტერესო ტური, რაც არის ოჯახში ვიზიტი, გაიცნობიან ქართულ ტრადიციებს და ადათ-წესებს. განსაკუთრებით თქვენი ქვეყნის ისტორია მაინტერესებს, რადგან როგორც ვიცი წლების განმავლობაში რუსეთის შემადგენლობაში იყავით და ახლა თავისუფალი ქვეყანა გაქვთ. ასევე მაინტერესებს ქალაქის ღირსშესანიშნაობები და ქვეყნის ტრადიციები. უკვე მეორედ ვარ საქართველოში და აღფრთოვანებული ვარ თქვენი ტრადიციებითა და ღირსშესანიშნაობებით. პირველ ჩამოსვლაზე ქალაქის ცენტრალური ნაწილის დათვალიერება ვერ მოვასწარი. განსაკუთრებით ძველი ქალაქი მაინტერესებს. იმედი მაქვს კიდევ გესტუმრებით.